Ჩემთვის პატივი და პრივილეგია უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატად ბრეტ კავანაუს სახელო. პრეზიდენტის მიერ წარდგენის შემდეგ კავანამ პირობა დადო, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობა შეხმატებდა. მჯერა რომ ჩვენი საკონსტიტუციო რესპუბლიკის გვირგვინი დამოუკიდებელი მართლმსაჯულებაა, თუ სენატი დამამტკიცებს, ყოველ საქმეს მიუკერძოებლად შევხედავ. ყველაფერს გავაკეთებ ამერიკის კონსტიტუციის და კანონის უზენაესობის შესანარჩუნებლად. დემოკრატები კავანას კანდიდატურის წინააღმდეგ ბრძოლას აპირებენ. ისინი შიშობენ, რომ უზენაეს სასამართლოში კონსერვატორული შეხედულებები მძლავრდება. მადლობა პრეზიდენტო, ჩემთვის პატივია, რომ თქვენთან მუშაობა მომიწია. დემოკრატები განსაკუთრებით წუხან კავანას შეხედულებაზე საპრეზიდენტო ძალაუფლების შესახებ. კავანა ყოფილ პრეზიდენტ ჯორჯ ბუշ უმცროსის ადმინისტრაციაში მუშაობდა. ბატონმა კავანამ თქვა, რომ პრეზიდენტის დაკითხვა არ უნდა ხდებოდეს. მან ისიც თქვა, რომ არ შეიძლება პრეზიდენტის გამოძიება. ბატონო კავანა, პრეზიდენტი კანონზე მაღლა დგას? კავანას ეკუთვნის მოსაზრება, რომ პრეზიდენტი სამოქალაქო საკითხების გამოძიებით არ უნდა მოაცდინონ. სამართლის სპეციალისტები ამბობენ, რომ პრეზიდენტის ძალაუფლებაზე მას მკაფიო შეხედულებები აქვს. კავანა იზიარებს კონსტიტუციის მეორე მუხლს პრეზიდენტის ძალაუფლების შესახებ. პრეზიდენტ ტრამპს კავანა მხოლოდ მაშინ დაეხმარება, თუ მისი საქმე უზენაეს სასამართლოში წავა. ეს მისი ფილოსოფიაა, რაც არნიშნავს, რომ ის მიკერძოებულია. კავანას შეხედულებები ლიბერალ აქტივისტებსაც ადარდებთ. Brett Kavanaugh's მოსაზრებები პრეზიდენტის ძალაუფლებაზე მაშინებს. ეს მნიშვნელოვანი საკითხია იმ ფონზე, როცა ასეთი მასშტაბური გამოძიება მიმდინარეობს. სენატში მოსმენებზე კავანას აუცილებლად ჰკითხავენ მის შეხედულებას რუსეთის არჩევნებში ჩარევაზე მიმდინარე გამოძიებაზე. მაგალითად, თუ პრეზიდენტი უარს იტყვის თავისი ნებით უპასუხოს სპეციალური გამომძიებლის კითხვებს, გამომძიებელი მის დაკითხვას მოითხოვს. მიმდინარე დისკუსიის ფონზე შეიძლება ეს დებატები უზენაეს სასამართლოში გაგრძელდეს. რესპუბლიკელები ამბობენ, რომ თავდასხმებისთვის მზად არიან. ეს იაფფასიანი პოლიტიკური შიშებია. ამერიკელ ხალხს კარგად ესმის განსხვავება პოლიტიკასა და სასამართლოს შორის. კავანას კანდიდატურის დასამტკიცებლად 100 წევრიან სენატში 51 ხმა სჭირდება. ზუსტად 51 ადგილი უჭირავთ რესპუბლიკელებს სენატში.